ელიტ ელექტრონიქსის ყოფილ მფლობელ სანზორ ქოქოლაძეს უკანონო ჩამორთმეული ქონების დაბრუნების იმედი აქვს. ბიზნესმენი 2010 წელს ფულის გათეთრებისა და ქონების მითვისების ბრალდებით დააკავეს. რამდენიმე დღის წინ TBC ბანკმა გაავრცელა განცხადება, რომელიც ქოქოლაძისა და ბანკის თანამშრომლობას ეხება და რომლის მიხედვითაც ელიტ ელექტრონიქსმა თანამშრომლობის პირობები დაარღვია. ბიზნესმენი ბანკს ფაქტების დამახინჯებაში ადანაშაულებს. საპატიმროდან გათავისუფლებული ანზორ ქოქოლაძე ელიტ ელექტრონიქსის დასაბრუნებლად ბრძოლას აგრძელებს. ბიზნესმენის სამართლიანობის აღდგენას ევროპულ სასამართლოში აპირებს. 2011 წელს სტრასბურგის სასამართლოში იქნა შეტანილი სექტემბრის თვეში და ბოლო თვეებში სტრასბურგის სასამართლო მიიღო წარმოებაში და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ სამართლიანობას აღვადგენ. ანზორ ქოქოლაძე 2010 წლის 3 აგვისტოს სხვისი ქონების მითვისებისა და ფულის გათეთრების ბრალდებით დააკავეს და 7 წლით და 6 თვით პატიმრობა შეუფარდეს. ელიტ ელექტრონიქსი 2009 წელს TBC-ის ვალდებულებების დარღვევაში დაადანაშაულა. 2009 წლის პირველ ნახევარში ელიტ ელექტრონიქსმა რამდენჯერმე დაარღვია TBC ბანკის სესხის გადახდის გრაფიკი, თუმცა ბანკის მხრიდან ამას არ მოყოლია სესხის სრულად დაფარვის მოთხოვნა. TBC-ის განცხადებას არ ეთანხმება ანზორ ქოქოლაძე, როგორც ბიზნესმენი ამბობს, კრედიტის გადახდის გრაფიკი არც ერთხელ არ დაურღვევია. არავითარი კრედიტის გრაფიკი ის გადახდა ჩვენ არასდროს დაგვირღვევია, არც TBC ბანკში და არც არც ერთ ბანკში. და მხოლოდ ერთადერთხელ მოხდა კრედიტის გრაფიკის გადახდის დარღვევა, ისიც მაშინ როცა ჩვენ უკვე წამოსულები ვიყავით ელიტ ელექტრონიქსიდან და ფარულად 116.000 დოლარად გადაიფორმეს ელიტ ელექტრონიქსის 55% აქციების წილი. კომპანია, რომლის დაბრუნებასაც პატიმრობიდან გათავისუფლებული ბიზნესმენი ცდილობს, მან თავად 1996 წელს დააფუძნა. ექსპერტები და იურისტები ელიტ ელექტრონიქსის საქმეს ბიზნესის წარმოების კლასიკურ მაგალითს უწოდებენ.